მოგვიახლოვდა ზაფხული, აუზის სეზონი და ყველაზე ხშირად დასმული შეკითხვაა, შესაძლებელია თუ არა სქესობრივი გზით გადამდებდი დაავადებებით ინფიცირება საცურაო აუზიდან. პრაქტიკულად ეს შეუძლებელია, რადგან საცურაო აუზში ხმარობენ ქლორს და სხვა დეზინფექციის საშუალებებს, რომლებიც კლავს მიკრობაქტერიებს, ვირუსებს და მიკროორგანიზმებს. სქესობრივი გზით გადამდებდი დაავადებებით ინფიცირება შესაძლებელია სქესობრივი აქტის შემდეგ. მაგრამ რა თქმა უნდა, აუზის შემდეგ უნდა გაითვალისწინოთ შემდეგი რჩევები. აუცილებლად მიიღეთ შხაპი, რომ მოიშოროთ კანიდან ქლორი და სხვა რეაგენტები. ასევე რეკომენდირებულია მოშარდოთ, რომ შარდის ნაკადს ჩამოყოს ის ბაქტერიები, რაც შესაძლებელია მოხვედრილიყო წყალიდან შარდსაწვეთში. ეს ძალიან აქტუალურია იმ ქალბატონებისთვის, ვისაც აწუხებთ ხშირი ცისტიტი. ასევე აუზის შემდეგ, რა თქმა უნდა, დიდი ხანი არ უნდა დარჩეთ ცვალ საცურაო კოსტიუმში და აუცილებლად გამოიყენეთ თქვენი პირადი პირსახოცი. ამ რჩევების გათვალისწინებისას თქვენ შეგიძლიათ მინიმუმამდე მიიყვანოთ ნებისმიერი ტიპის დაინფიცირების რისკი.